მოგესალმებით, ჩვენ ისევ Setanta Sports Georgia-ს YouTube არხზე ვართ და დღეს მორიგით tier list-ი გვალის წინ. ამჯერად მარცხენა ვინგერებს შევაფასებთ, მარცხენა ვინგერი და ზოგადად ვინგერი, რომელიც ალბათ მაინც ჭეშმარიტად 21-ე საუკუნის პოზიცია, ასე რომ არ გაგიკვირდებათ, რომ 21-ე საუკუნეში დავრჩებით, თუმცა ფეხბურთელებს, რომლებსაც თავის კარიერსაც ნაწილი მე-20-ში აქვს ჩატარებული, ნათამაშები, იმასაც არ დაუკარგავთ. ლუკა მილორავასთან, ანდრო ხელაძესთან ერთად ვარ და მგონი გადავიდეთ 0-0 უკვე საქმეზე, თუმცა სანამ საქმეზე გადავალთ, თქვენ იცით კარგი ახალი სიახლის შესახებ. ვალტერ მაძარიო დაინიშნა. ეგ არ ვიცი ამდენად კარგი სიახლეა, მაგრამ მე გეტყვი რა არის ნამდვილად კარგი სიახლე, სუპერამბავი, Setanta Sports-ი და Netflix-ი, ანუ ჩემთვის მართლა ორი ყველაზე ხშირად გამოყენებადი პლატფორმა, დაძმობილდნენ, დამეგობრდნენ და მაქვს შეთავაზება მაყურებლისთვის. შეთავაზებას ჰქვია ფანპეკი, მხოლოდ 9.99 ევროთ შეძლებს რომ გამოიწეროთ Netflix-ი და Setanta Sports-ი ერთად, რაც მე მგონი არნახული ამბავია. საგნობლადაც ზოგავს თანხას, ასე რომ მე პირადად უკვე გამოვიძერ. იდეალური კომბინაციაა მართლა. შემიგემოვნებისთვის და ინტერესებისთვის. Ალბათ შენთვისაც და ჩვენთვის ყველასთვის. ცხადია. კი ბატონო, გადავიდეთ მაშინ საქმეზე და გრაფიკულად ველოდებით გამოსახულებას რომ გაჩვენოთ. Აი ესე. მარცხენა ვინგერების ექსპერტები შევიკრიბეთ აქ. მოდი გადავიდეთ საქმეზე. დაფებზე დავწერთ ტრადიციულად რომელ საფეხურზე გავყავს კონკრეტული ფეხბურთელი და პირველი არის რაჰიმ სტერლინგი. კარგი მარტივად. მე მგონი ეს შემთხვევა სადაც მარტივად თანხდებით, აბა შემოატანეთ. ალბათ უმარტივესაც უბრალოდ სხვა გზა არ არის. რაჰიმ სტერლინგი ჩემი აზრით დაუფასებელი ფეხბურთელიც არის. საკმარისად არასდროს არ აფასებენ, არადა მის სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, გატანილ გოლებს, თუმცა ნაკრებში ჩატარებულ თამაშებს სხვადასხვა ფუნქცია ჰქონდა. იმ დღეს ვიხსენებდი მართლა, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე 2014 წელს როი ჰორსონმა დაავალა, რომ პირლო გაენეიტრალებინა და ამასაც ახერხებდა რაღაც დოზით კომბინაცია სტერლინგი, ხო? უსაურ კომბინაცია პიელო და სტერლინგი ერთად. ორივე ფლანგზე დაუტესტავთ და გვარდიოლასთან გადაკვეთის შემდეგ სულ სხვა დონეზე ავიდა რაიმ სტერლინგი. მე დაუფასებელ მგონია კარგია ნაკრებში ყოველთვის ევროპის ჩემპიონატებზე. არადოს არ ახსენდებათ ხოლმე, მაგრამ ერთ-ერთი ლიდერია, თუნდაც ახლა ევროპის ჩემპიონატზე. ახლა დაკარგა ადგილი ნაკრებში, მაგრამ ას თუ გააგრძელებს დაიბრუნებს აუცილებლად. მოკლედ მარტივად მე-5 თიერი, ხო? აჰა. გადავიდეთ მას შემდეგზე, აი აქ შეიძლება რიგი სხვაობები იყოს. ლეგენდარული პაველ ნედვედი. კარგი. ერთი რაღაც პლუსი აქვს, რომელსაც მოდით შეიძლება დავწეროთ და მე რა ვიტყვი. ერთი პლუსი რა, უპირატესობა. ვა. აჰა. ვაუ. შეიძლება მესამე ზემოთ ვერ აიყვანდი. არა, ზემოთ არა, მე ვფიქრობდი რომ მეოთხეში გაიყვანდით, მაგრამ კარგი. არა, რა თქმა უნდა, მე ბურთი აქვს მოგებული, ჩეხეთის ნაკრებთან ერთად მშვენიერი ევროპის ჩემპიონატი ჩაატარა, ლაციოში აქვს მოგებული სკუდეტო, ზედმეტ 3 სკუდეტო მოიგო, ხო, ლაციოში. ჩემპიონატი თუ ჩემპიონატები? ჩემპიონატები, მაგრამ 2004 წელი ალბათ გამორჩეული. 2006 წლის მუნდიალის დაწყებამდე დიდი ჰაიპი ჰქონდა. ჩეხეთს მახსოვს რომ ჯგუფის არ ქონდა რთული ახლა. ვიდეჩები მიყვებოდა რომ 2004 წელს კარგად ითამაშეს, რომ ახლა მე ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ნაკრები არის ჩეხეთიო და მე მიყვირდა 6 წლის ანდროსაც უყვირდა ჩეხეთი რატომ შეიძლება ყოფილიყო ვინმე საყვარელი ნაკრებით. ნედვედი იყო ალბათ ამის უმთავრესი მიზეზი, კოლერიც იყო, როსიცკიც, მაგრამ თავარი კაცი ნედვედი იყო, რომელმაც უდიდესი ნაწილი კარიერის გაატანა მარცხენა ფლანგზე, მოიგო ოქროსბურთი და ბევრი რომ ის თუ იქნებოდა 2003 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალში, იუვენტუსს ეკნებოდა 1-1 ჩემპიონთა ლიგის. ეგ არის მნიშვნელოვანი არგუმენტი, რომ იუვენტუსი ბოლოს როცა იყო ასეთი ყველაზე ძლიერი და ფლაგმანი ევროპული ფეხბურთის, ნედვედი იქ ქონია რომ პირველი კაციც კი იყო. ნუ შემთხვევაში კონკურენციაში იყო ბუფონთან. პირველი კაცი იყო. აი ბუფონიც რო გავითვალისწინოთ და ნედვედიც რო გავითვალისწინოთ, ცოტა მაგიტომ იპარება ეჭვით, რომ ალბათ ნედვედი თამაშზე გავლენის ხრივ მაინც გიწევს რომ პაველ ნედვედი თქვა მაგ შემთხვევაში 2000 წელმა შეიჭირა. ვისაც არ გინახავთ პაველ ნედვედის თამაში პირველ რიგში გირჩევთ რომ ნახოთ ნედვედის შენ იორან ერიქსონთან ძველ ლაციოში 90-იანებში როცა ლაციომ სერიაც მოიგო. მერე ნახოთ იუვენტუსის ორ მატჩიანი დუელი მადრიდის რეალთან, სადაც აშკარად საუკეთესო იყო პაველ ნედვედი და იმ მატჩებში ზიდანსაც კი აჯობა ჩემი აზრით. და შორიდან დარტყმების კომპილაცია დევს YouTube-ზე, რომელიც რა თქმა უნდა ლაივში არ მინახავს, მაგრამ ასე როგორ ურტყავდა ჩემთვის წარმოუდგენელია მარცხენათი დაახლოებით ცენტრთან შეუძლია ბურთი გაუშვას ზუსტად კარში. მოკლედ ნედვედი მესამში. ასე კარგად არ წავსულა თქონია არასდროს. გაუშვათ მარტივად. ჩემთვის ყველაზე მსუყე 5-იანია. ჩემთვისაც რა თქმა უნდა მე ოდნავ გამიკვირდა საერთოდ ამ სიაში რომ მოხდა ლორენცო ინსინი, როცა არსებობს მაგალითად მარკო როის, რომელიც ამ სიაში არ არის. პრობლემა როისის აქვს, რომ ვერ იტყვი რა პოზიციის ფეხბურთელია. ეგეთები არიან აქ. ნებისმიერ პოზიციაზე მინახავს აი თანაბრად, მარჯვნიდანაც, ცენტრშიც და მარცხნიდანაც. მაგრამ Ro Damo top Ro Damadu. Tauze Getwiro Prometa Daris Atiani and Sru forward in Marco. Champ Segre. Winger should always be done. Tauidan Wingeri of Hawkes selection and Gongeri merits Cargay or Marco Shashan Sarconi to the season. Magram Marskana Wingered Gawitsanit, Azaris Tauba, Neymar Azari Royce, Gamushan, Guigonaro, Mrs. Ronaldo and the Gissinica Daibaret, and I'm taxed Magram Chai Cargais Taubas. I thought the Spadamusta Bab. Isn't it a second thought? Loseri da arumatebel ფეგურთალი ევროპის ჩემპიონატი აქვს მოგებული მაინც სადაც მნიშვნელოვანი როლი თამაშია იქვინი ყოფ პირველი და მეორე მაგაზე ვერ ვლაპარაკი ბელგიასთან აქვს კატარის საოცარი გოლი ხო აი ეს ლიდერი იგივე იდენტური სია რომ გადმოვიღოთ და გავაკეთოთ ერთი წლის თავზე ალბათ ხუჩა ლეაუ ასე შემდგომ მოხდებიან უკვე და შემდგომ უკვე ლეგიტიმური იქნება მათზე საუბარი ამ კონტექსში აუცილებლად ერთი ეს პრობლემა კარიერაში ცუდი რაც დაიმთხვა ისინი ის არის რომ როცა წავიდა გუნდიდან მაინც და მაინც მაშინ მოიგო ჩემპიონატი და ეგ შეიძლება თვად მაინც-მაინც დამთხოვა არ იყოს და მართლა ინსინია იყო რაღაც ხრო პრობლემა შეიძლება მაგრამ მაგას როგორ გავიგებთ ვერანაირად ყვარა რომ არ არსებობდეს ლორენცო ინსინიეს უფრო დააფასებდი მაგრამ მე რომ ნახე რა შეიძლება გააკეთოს ნაპოლის მარცხენა გარემარბმა ხაზი გადაუსვას ისინიეს გოლებს ცოტა ხაზი გადაესვა არა და იქამდე ძალიან მიყვარდა ეგ მნიშვნელოვანია რომ სიმბოლო იყო დიდი ხანი იყო ერთი გუნდის სიმბოლო და ჩემპიონატშიც სტარი იყო რა სერია სტარი იყო 5 ანუ 10 წელი მაინც ნაპოლის თამაშებისთვის შეიძლება გეყურებინა ინსინიეს გამო ნუ მერტენსის და სხვების მაგრამ ინსინე ჩემთვის თავარი კაცია კონკრეტული დარტყმის სტილი კიდევ ამის თავის სახელს მიაწერა ტირაჯი რასაც თქვენ მაგამდე საკეთებდნენ მაგრამ ამ თავის ხელწერა დაქცია მაგრამ დააქვს რაღაც გავლენა ინსინიეს მაგრამ მე-5-ში ებათა ხელი ჩამოართვეთ ლორენცოს ეჭვიმეპარება ფრანკ რიბერი ვინმე მე-5-ში გაიყვანოს არა და აბა ნახოთ სად გაიყვანთ აა რიბერი ფრანკს უკვე მივადექით ადამიანი რომელსაც გონია რომ ოქროს ბურთი უნდა გქონდეს. Შენ გონია თუ ფრანკს რომელსაც გონია? Შენ რა გონია? რა არ უნდა გქონდეს. Შენ რა გონია? არ უნდა გქონდეს. და გონია რომ მეოთხე. არა, მე არ გონია რომ მეოთხე. არც მე მგონია. მესამეში სხვა ხალხი მყავს უბრალოდ. და ეხლა მესამეში წავიდა? კი, აშკარად. რა მაინტერესებს ამ ხალხსაც გაუშვებთ, რომელსაც ახლა მოვინიშნა. ოქროს ბურთი შეიძლება არ ქონოდა და არ დაუმსახურებია ფრანკ რიბერის, მაგრამ საოქროს ბურთე ამბავში რომ საერთოდ მოხსენიებული იყო, ესეც ძალიან დიდი ამბავია და ბევრს ამის ფუფუნება ნამდვილად არ ქონია ჩამოთვლულთაგან. Სანაკრებო კარიერა ძალიან მაღალი დონის ფრანკ რიბერის, ანუ თანხwebdriver იყო მის საკლუბო და სანაკრებო ფორმა. 2006 წელს რო გამოჩნდა უკვე ძალიან დიდი ეფექტი ქონდა. შეიძლება უფრო მეცველობით რიბერისგან, მაგრამ მას დაემთხვა დომინიკის პერიოდი. 2010-ში ჰოროსკოპის მიხედვით რომ არჩევდა შემადგენლობას და საერთოდ ძალიან დიდი სკანდალი იყო და ჯგუფში ჩარჩა საფრანგეთის ნაკრები, სოფლიო ჩემპიონატის მოქმედი ფინალისტი და უბრალოდ რიბერის რომ ეს თაობა დახვედროდა, როგორც არის ბაპეს თაობა, შემადგენლობაში ვერ მოხდებოდა. შემადგენლობაში ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ ბაპეს პოზიცია. Თუმცა და რა ბაპეს განგერიც რომ იყოს, 10-იანიც რომ იყოს. ბაპეს რომ გაუცვალოს ადგილი გრიზმანი, აი მაგას ვამბობ. გრიზმანიც გონია რომ რა უკეთესი ფეხბურთელი. აი რომელიმეს გაუცვალე ადგილი. მარტივად შეხედა. ჟირუს მაგივრად დადგებოდა 2012. არა, ბაპეს რომ ეთამაშა 2006 წელს და რიბერის რომ ეთამაშა ახლა ბაპეს მაგივრად ალბათ ბევრად წარმატებული სანაკრებო კარიერა ექნებოდა. მაგრამ საფრანგეთს ექნებოდა ნაკლებად წარმატებული, ასე მგონი. ხადია. აი მოდი თემას რო დავუბრუნდეთ, ძალიან შორს. როგორ გამართულეს? ნახე, ჩემთვის რიბერის კარიერა მეტია ვიდრე ფეხბურთელი რომელსაც თავისი კარიერა ჰქონდა ხანგრძლივ პერიოდზე გადანაწილებული და იმ ხანგრძლივ პერიოდზე ესეთი ups and downs წარმატებით მიდიოდა. მეორე მხრივ, ჩემთვის რიბერის კარიერა მეტია ვიდრე ფეხბურთელის, რომელმაც 3 წელი მაჩვენა ჯერ მხოლოდ და 3 წლიან თუნდაც სისტემატიურ კარგ თამაშს ვერ ჩაუთვლი ასეთ მაღალ მიღწევად. არ თქვა სახელები, სპოილერები გამოვა, ისევ ამბობ რა, წინასწარ ვაანონსებ რატომ რიბერი მესამეში. და ზოგს უბრალოდ მირჩევნია როგორც ფეხბურთელი. მე ბევრს მირჩევნია ვინც არის. თუნდაც ტექნიკურად ლამაზ და ფეერიულ ფეხბურთელს, რომელმაც თავისი კარიერა ჩემი აზრით ბოლომდე ვერ მიიყვანა, იქ სადაც უნდა მიიყვანა. მაგრამ აი ჯამში შენი აზრით რამდენი წელი ითამაშა რიბერი მაღალ დონეზე? 10 ხორთული. 11. 11. 10-იან 11 ასე გეტყობა. ბაიერნში 12 წელი გაატარა და მე მგონია მარსელი და უბრალოდ გვიან წავიდა, თორემ მარსელში გატარებული ბოლო 2 სეზონი რიბერის აქვს სუპერ. მაგრამ ბევრი ეგეთი საფრანგეთის ცოტა დაბალია შელონის გუნდში კარგად თამაშია. მნიშვნელობა აქვს რიბერი მხოლოდ ამკიცა განგრძობით ფაზაში რომ ეს რეალობა იყო და არ იყო რაღაც ილუზიური ეწა. კი, დამტკიცა, მაგრამ ეგ გუიანწასვლაც რაღაცნაირად ცუდად მეტყოლებს რიბერს. მაგალითად აი ბენზემა ადგა და მალე წავიდა. აი ზიდანი როდის გადავიდა იუვენტუსში? 97 ზუსტად მახსოვს. 96-ში. რამდენი წლის იყო ზიდანი? არ ვიცი რატომ მითხარ მე. 24-ის. ხო მე გვიან წავიდა. მაგრამ ზიდანმა ბევრი რამე გააკეთა მაგ 24-ის მერე ანუ. და მარტო გაკეთებას და მიხდა 24-მდე ჩემი აზრით ვერ იტყვი რომ ზიდანის კარიერა 24 წლამდე რიბერის კარიერას გათვარი ჯობდა. თან ეგ სხვა დრო იყო. თან ბორდოსთან ერთად ფინალი ითამაშა. ევროთასების ზიდანმა რომელიც უეფა ხო? უეფას თასი იყო ზიდანი. ხო, ნუ ეგ დიდი მიღწევაა. უბრალოდ ბორდოსთან ერთად. რაღაცებში არ გაუმართლა. მაგალითად იმაში რომ 2010 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალში რობენთან ერთად არ იყო სასტარტო შემადგენლობაში ფინალში და ეს დუეტი ვერ ვიხილეთ ინტერესინა. არა, თქმა უნდა. 2013 წელს რაში არ გაუმართლა, კარგად გახსოვთ ყველას, როცა რობენმა პენალტი ვერ გამოიყენა, ბაიერმა წააგო წარმოუდგენელი წერტილიდან ფინალი. 2013 წელს რობენის გოლი ახსოვს ყველას და ჩემი აზრით რობენი უკეთეს ფორმაში იყო მაგ დროს. მიუხედავად იმისა რომ ტრავმები ჰქონდა, რობენი უფრო კლაჩი იყო. თუმცა რობინის გოლი გავიხსენოთ, რიბერი როგორ ამუშავებს ბურს, ქუსლით უკეთებს გადაცემას, თითქოს იცის ას უნდა შეირბინოს რობენმა, ანუ ეგეთი რაღაცები ძალიან მოქმედებს და ისიც წარმოუდგენლად ამუშავებს და ურთავს. კი. კარგი გადავიდეთ. ეს დუეტი. არა, რიბერის კარგ ურთაობას მეპარება ეჭვი. უბრალოდ ვისმაგიორაც გონია რომ ჩასვით, მაგაზე ვაკეთებ აქცენტს და მერე. მბაპე, მბაპეზე რას? კილიანზე ვფიქრობ, რომ აქ უნდა იყოს. ზათხართ? კი, გონებაში რაღაცნაირად დაალაგებული. ორს შორის მქონდა არჩევანის კეთებელი და მე მეორეში ვსვავ კილიან მბაპეს. ჯერჯერობით უმცირესობის მანტია მოიდგა შენ. ხო და აი. მეორეში რატო სვამ გეტყვი? მეორეში რატო არ სვამ გეტყვი? ერთ წელს ჩავს სვამ ალბათ. 1 წელი აპატია შენგე. შავქნა ხა დღეს წერთ ხო ამას? თითქმის ანუ თითქმის სოფლიო ჩემპიონატის მომბარდირია, სოფლიო ჩემპიონატის ნიშნავს. არა, რას ნიშნავს და ცოტა აკლია რა, ანუ ერთი სოფლიო ჩემპიონატი აკლია ალბათ ბომბარდირობამდე სოფლიო ჩემპიონია და ამასაკშია რაც გააკეთა რიბერის სულ კარიერას შეიძლება მერჩევნი. მეც მერჩევნია რიბერის კარიერას, მაგრამ იწევს რომ ერთ კატეგორიაში ჩავსო, თუმცა კატეგორიაში, შიდა კატეგორიაში, tier 3-ში თუმხო რომ დავალაგო. მე მბაპეს უფრო წინ დავაყენებ, ვიდრე ნედვედს და რიბერის. ჩემი აზრით, ერთ-ერთი კანდიდატი იყო, რომელზეც ვფიქრობდი, რომ აი მეორეში ხო არ შევიყვანოთ. კი, ზუსტად ესე. ვა, საინტერესოა. აი, ეხა ადგილი რო აღარ არის. მბაპეს რა შეეხება სოფლიო ჩემპიონატზე ისე აქვს ნათამაშები, რომ tier 2-ში იფსახურებს მოხვედრას, მაგრამ კაც არ აქვს მოგებული ჩემპიონთა ლიგა ჯერობით. თამაშობს პარი სენ-ჟერმენში. ფონია ეგეთი და მაინც სოფლის ისტორიის საუკეთესო მეკარე მგონია. ნუ მგონია ისტორიის. გონია ხო, მაგრამ შეა პრობლემა რა გონია. პრობლემა რა ტოპ 3 ხო? მეკარების თიალისტი როდის გვაქვს? ალბათ მე არ ვიქნები ხო? ტოპ 3-ში ხო მაინც გადის ანუ რომ თუმცა არ მეგონოს ლიგის გარეშე. უშუალოდ მარცხენა ფლანგზე ერთი ორი კაცი მერჩევნია, სამი კაცი მერჩევნია კილიან მბაპეს ჯამში. უშუალოდ აბსოლუტურად მე გეუბნები მართ აი ეგრე მგონია რომ ერთ წელში კილიან მბაპე იქნება ჩემთვის მეორე კატეგორიაში. არა, როგორც გინდათ. უბრალოდ მბაპეს ეს 5 წელი თუ 6 წელი ამდენიც ითამაშა, უკვე მირჩევნია მართლა მბაპეს ნედვედის და რიბერის კარიერას. თუმცა სამი კაცის კარიერას არა. ხო, ხვდები ნედვედის და რიბერის კარიერას მეც გეუბნები რომ მირჩევნია. მეც. პირველი არის tier 3-ში, პირველი არის კილიან მბაპე და ამჟამად საუკეთესო ფეხბურთელია და რამდენიმე წელს შეიძლება საერთოდ ვერ გასპოილერებ და იმის სხვას ვერ ვადარებ, თორე სხვას უნდა შევადარებ. იმ სხვის დრო რომ მოვა, მე გაგახსენდეს მბაპე მაშინ. ხო, მე ვილაპარაკოთ რა. ფაქტად რო ვილაპარაკოთ. და ერთ-ერთის დრო მოვიდა. ერთ-ერთი სხვა ეს კაცი არის აუცილებლად. მე მაინც უბრალოდ ეხლა შემეცვალა საერთოდ მიმართულება მე. აი, შენ იცი აქენი, როცა გვაჩვენებ, თან გითხარი შენი მიმართულება რა არის? გეტყვი რა თქმა უნდა. აქ მარტივად. ისიც გითხარი მესამე რომ თავისუფალი ყოფილი. აი, უკვე მივხვდი, აქ თუ მარტივად მივხვდი, ვისაც აქვს პრობლემა. რონალდინიო მეორე კატეგორიაში მიდის და ჩემი აზრით ესეც სპოილერია უკვე. რონალდინიო რომ მეორე კატეგორიაში მიდის, მისაწევით ლოგიკურად ვინსაწავა, მაგრამ რონალდინიო მეორე კატეგორიაში რომ არის, არნიშნავს იმას, რომ აი ყარად არის მეორე კატეგორიაში. პირველ კატეგორიაში ერთი ადგილის რომ ყოფილიყო, რონალდინიო იქ მოხდებოდა. რატომ? რონალდინიო მოახერხა პოზიციას დეფინიცია შეუცვალა. რონალდინიო იყო რეალურად პირველი ახალი თაობის ვინგერებს შორის, რომელმაც ეს პოზიცია მარჯვენა ან მარცხენა მცველობიდან გადააკეთა ვინგერზე, ანუ 4-3-3 სტრუქტურაში თავი დაამტკიცა. იდეურად რონალდინიო მაინც 10-იანი მგონია იდეურად მაგრამ რა თქმა უნდა კარიერას ვაფასებს და უმეტესად სად უთამაშია ის და ამიტომ მარცხენა კარიერის აიკონიკ მომენტების უბრალესო მარცხენა ფლანგზე გვაქვს ნანახი რამოსრას წუკეთებს და მილანსაც წუკეთებს ეს პრობლემაა რატო იცი კარიერის აიკონიკ რაღაცები რონალდინიოსი რატომაც არ ახსოვს ხალხს ვერ ხვდები ამ პსშ-ში რონალდინიო იყო ფანტასტიკური ფეხბურთელი გრემიოს კადრები რონალდინიოსი შეიძლება ვიღაც ერჩვენოს ნეიმარის სანტოს ურკადრებს. დუნგას რასაც უკეთებს თუნდაც. კოპა ამერიკაზე რონალდინიო იყო წარმოუდგენლად დიდი ფეხბურთელი. Თავისთავად რონალდინიო ეწერა ზურგზე რონალდოს. მერე გახდა რონალდო და ის გახდა რონალდინიო. სოფლიოზეც არ იყო ლიდერებს შორის, მაგრამ 2002-ში? უფრო წინ იყვნენ ჩემს რივალდოც უფრო წინ იყო, რონალდოც უფრო წინ იყო მაგას. 2002-ში. სტაჟი გამოცდილება ნდობა, რამაც განაპირობა. ხელახან ნახე რა. სტაჟი გამოცდილება ნდობა, რამაც განაპირობა ის სტაჟი და გამოცდილება, რამაც განაპირობა სკოლარის შესაბამისი ნდობა. და გამართლებულია მე რა იგდობა უკვე. თორემ რონალდინიო იყო პლეი-ოფში ამ სამეულს შორის ფინალს თუ გამოვაკლებთ მოდი. ბელგიასთან მერვედ ფინალური მატჩი იყო ჩემთვის რივალდო რონალდინიო. ინგლისთან ჩატარებული მატჩი ჩემპიონატს იყო რონალდოს ყველაზე უფერული მატჩი მაქვს ოფლიო ჩემპიონატზე და იქ რივალდო და რონალდინიო იყვნენ ასევე. ნახევარფინალური მატჩი უკვე რონალდო თურქეთთან და ფინალში მე ვიცით რომ რივალდო და რონალდო იყვნენ უფრო, მაგრამ რონალდინიოს წვლილი იქ არის ფასდაუდებელი. თუმცა ის წითელი ბარათი რომელიც მიიღო მე ხონაერად ვაფასებ რონალდინიოს. ჩემი აზრით ფეხბურთი უფრო პოპულარული გახადა ვიდრე მანამდე იყო. მანე გოლო კანტეს გავს შორიდან, მაგრამ სადიო მანეა. აქ უბრალოდ თითქმის სულ ერთიამდე ჩამოვიყვანე და ამიტომ ნიშნავს სათჩავს ავანო ისე ახლოს ვარ ვინც არის კონკურენტი მაგის მაგას. მე ორ კაცს გამიხილავდი, მე-5-სა და მე-4-ს შორის. მეც ორ კაცს გამიხილავდი. ერთ-ერთი არის ეს და საბოლოოდ ჩავსვი მე-4 კაცს გამიხილავდი. საბოლოოდ ჩავსვი მე-5-ში. მე მე-4-ში ჩავსვი. მე-4-ში. ოქროს ბურთმა გადამიწონა. ოქროს ბურთის სიაში არის მეორე ადგილზე გასული კლოპის ერთ-ერთი საყვარელი ფეხბურთელი და ინტრიოს ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტი ალახთან ერთად და ბევრს ერჩივნა კიდეც მანეს ალახს, მე არასდროს, მაგრამ ბევრს ერჩივნა და ლეგიტიმურად რაღაც სეზონები უკეთესად ჩაატარა. კლაჩი იყო მნიშვნელოვან თამაშებში იცოდა რა გაეკეთებინა. ფირმინოს და სალაჰის გარეშე გვახსოვს როგორ დაუქამბექა ლივერპულმა ბარსელონას და მანემ თამაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა. შეიძლება უშუალოდ გოლები არ გაუტანია, მაგრამ მაინც. და ხო, ოქროს ბურთის სიაში რომ მეორე ადგილზე ხარ გასული და მესის აქვს შენთვის ხმა მოცემული. და მთლიანმა კარიერამ გადამიჭარბა. თორემ აი ხა შემდეგი ვინც არის იმასთან მქონდა ესე ჭიდილი გონებაში ვინდა დამაყანებინა შემდეგი ვინც მოდის. უბრალოდ უხერხული მგონია 2-3 წელი ვისაც აქვს თამაშები. თუ ბაპე არ ხარ. ხო, თუ ბაპე არ ხარ. ბაპე უბრალოდ სხვა დონე. მანესთან მე ერთ პრობლემას ვხედავ, პრობლემას რომელსაც მანე გადააწყდა მიუნხენში. სისტემური კომფორტიდან როგორც კი გამოვიდა სადიო, სხვა სათამაშო მანერასთან მოუწია ადაპტირება, სადიო მანე ჩამოიშალა. თალკი აღებული მანესთვის კი ეგ გონია რომ დამაკნინებელი არის. ამიტომაც მე გამყავდა მე-5 კატეგორიაში, იმიტომ რომ აი მივალთ ამ ფეხბურთელებამდე ნუნელა რა, რომელსაც განვიხილავდი ეგ კითხვისთვის შემქონდა მე-4 თუ მე-5, მბაპე ცხადია რომ მყავდა მე ეგეთი. ხო, აი მეცაც 3-4 იყო, ვისაც უყურებდი. სადიო მანე ოქროს ბურთის სიაში რომ მეორე არის ეგ უფრო სიტუაციური ჯორჯინიოსებრი რაღაც გონია. მაგრამ გამომდინარე გუნდური წარმატებიდან მიღებული კრედიტი რომელიც ინდივიდზე გავრცელდა მიუხედავად ამისა, მე სადიო მანეს ლივერპულური წლები მგონი აბსოლუტურად გენიალური წლები და ხშირად გონია რომ არის დაუფასებელი ფეხბურთელი. მაგრამ ისინი ვინც სადიო მანეს დაუფასებელს ხდიდნენ, პროცესში მომავალში მართლები აღმოჩნდნენ რაც ხრი როცა ბაიერნული პრაქტიკა მივიღეთ. მე მარტო სათამაშო ხარისხს არ ვიღებდი, მე შევეცადე ყველაფრის სინთეზი გამომეყვანა გონებაში და მანეს გავლენაც დიდია, რასაც ვაპარაკობდით ახლა ცოტა ხნის წინ. ოქროს ბურთის სიაშია, რაც შეეძლო მოიგო, პრემიერ ლიგა მოიგო, ჩემპიონთა ლიგა მოიგო და ერთ-ერთი ბოლო წლების საუკეთესო გუნდის ლიდერი იყო. ნაკრებშიც აქვს მიღწევები. რა თქმა უნდა, აზიის კი არა და აფრიკის. აზიის ჩემპიონი გახდა აფრიკელი კაცი. ხო, პირაულად გაეკეთებინა. ვინისიუს ჯუნიორი აი ეს არის ყველაზე საინტერესო. მაინტერესებს როგორ შეაფასებთ ფეხბურთელს, რომლის 3-4 წელი გვაქვს ნანახი, მაგრამ 3-4 წლის განმავლობაში ჩემი აზრით მოახერხა რომ ტოპ 3-ში, 3-ზე როცა ვლაპარაკობთ, მინისიუსს სადღაც მაინც ვახსენებთ. ხო? Top 3 wingers-ზე, ხო? Top 3 ფეხბურთელზე რომ ლაპარაკობთ დღეს, სეზონის ახლოს უტრიალებს. Ახლოს უტრიალებს და ბევრის აზრით სამეულში არის ხოლმე. Ну შეიძლება შენ არ ფიქრობ ეგრე, მაგრამ ბევრი ფიქრობს. მაგრამ ამ წამს რომ მკითხო, როდრი ჰოლანდი ბაპეს ვიტყვი. Top 3-ს, მაგრამ რა ასე. მესის არ შეიძლება, ხო? Ну მესი უკვე რა უშიდობე. და მაგით. ამ წამს. ხო, ამ ინტერმა იამ თორე როგორ შევხვდა. აი არის იროთ. 4-5-15. Ეხლა მე დავიწყებ და შენ უფრო ბევრი გეკნება სალაპარაკო და ამიტომ მე დავიწყებ. მე სადღაც რამეს ვიტყვი რომ არ მომბეზდეს უბრალოდ. რა თქმა უნდა. ხო. არა, შეიძლება შენ გონდა ჩამოგწერე? ხო, მე და არა, იმიტომ რომ მე განსხვავებული მქონდა ამისგან. შენ გონია რომ მომყვები და მაგით. ზად ვარ ორს გაგიმკლავდეთ ამ დიალოგში თუ არგუმენტირებულ. აი ესე იგი. კალიბრით რო აფასებ და აუ მანეზე და ნედვედზე და რიბერიზე მაღლაც დავაყენებდი ვინისიუს ჯუნიორს. მაგრამ მე ვაფასებ იმით რაც ითამაშა ჯერ და მანეზე ბევრად ნაკლები ითამაშა და ინდივიდუალური მიღწევებით მგონია რომ ვინისიუს ამ ეტაპზე აკლია შედარებით ინდივიდუალური მიღწევებით. თორემ ჩემპიონთა ლიგის ფინალში გოლის გატანა ჩემპიონთა ლიგის მოგება ეგ უდიდესი მიღწევა, მაგრამ იგივე მანესაც აქვს გაკეთებული და მანეს ინდივიდუალური მიღწევებიც აქვს ზემოდან ბევრი. ინდივიდუალური მიღწევები როგორ უნდა გქონდეს, როცა ჩაგრავენ. ანუ ტოპ-10 ფეხბურთელში არ შეიყვანეს წინა სეზონში, როცა ჩემპიონთა ლიგაზე საუკეთესო ფეხბურთელი იყო გადაიწყო. თუნდაც ხო ინდივიდუალური ჯილდო ხო ეგაა, ვიღაც ადამიანები წვეტენ როგორი სეზონი ქონდა ვინისიუს ჯუნიორს. ჩვენც ვიღაც ადამიანები ვარ, ჩვენც გამოვიტანეთ რაღაც დასკვნები და მე ოფისში კი არა, სამეგობროში კი არა, საერთოდ არ მეგულება ადამიანი, ვინც უყურებს ფეხბურთს და ვიცი რომ მართლა უყურებს ფეხბურთს და ვინისიუსზე ფიქრობს რომ 10 კაცში არ შედიოდა. ხა ეგ სიგიჟე არის ჩემი ასე. არა, ეგ სიგიჟეა, მაგრამ მაინც არის სამეულის კაცი, მაინც არ იქნებოდა. გასულ სეზონში იყო. ათეულის კი, მასე ჩაგურებს რომ მივყვეთ, შეიძლება ნედოდის ოქროსბურთის კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენოთ. იმდენად არა, იმიტომ რომ ნედოდი ტოპ 3-ში მართლა ტრიალებდა მან. და ტიერი ანრი იყო ჩემთვის ფიგურა, რომელიც მან დაუდგებოდა. უბრალოდ მე-6-სა და მე-11-ს შორის უფრო პატარა განსხვავებაა, ვიდრე პირველსა და მე-3-ის შორის. ვინისიუს ოდნავ უკეთესი სანაკრებო კარიერა რომ მქონდეს, მე-4-ის შეიძლება ამეყვა. ხო, ეგ აქვს ვინისიუს თავი პრობლემა სანაკრებო კარიერა, იმიტომ რომ პოზიციაში მაინც ჩაკარგული არის ვინისიუსი. ნეიმართან ურთიერთქმედება ისეთი არ გამოდის როგორიც უნდა იყოს და ნაკლებად ხდება დასარტყმელ საგოლე პოზიციებში. ძირითადად უწევს ფლანგზე მიმაგრებული როლის შეთავსება, რაც კალვანჩოუტიმ დაამტკიცა, რომ ფლად ვინისიუსის პოზიცია არ არის. ვინისიუს ჯუნიორი უბრალოდ უკვე ვნახე მე მწვერვალზე. იქ სადაც ჩემი აზრით მე სადიო მანე მან მწვერვალზე არ მინახავს. სადაც ვინისიუსი ვნახე. რაც ჩემთვის არის გადამწყვეტი ფაქტორი, იმიტომ რომ ვინისიუსის საუკეთესო სეზონი, რაც აქამდე გვინახავს, უკვე ჩემთვის საკმაოდ აღემატება მბაპეს საუკეთესო სეზონს. ხო, შეიძლება იმიტომაც რომ ლივერპული უფრო სისტემური იყო, ვიდრე მადრიდის რეალი. რა თქმა უნდა, ინდივიდუალურად უფრო ჩანდა ვინისიუსი. რა თქმა უნდა, თუმცა მანეს ქონია შესაძლებლობა რომ ინდივიდზე ჩამოკიდებული ფეხბურთი ეთამაშა, თუნდაც ლივერპულში, მაშინ როცა ლივერპულს ცოტა კრიზისული პერიოდი ედგა და გუნდი ჩემპიონთა ლიგაზე გავიდოდა თუ არა ეგ ალისონ ბეკერის გადასაწყვეტი ამბავი იყო, მაშინაც მე სადიო მანესგან ვერ ვნახე ის ინდივიდუალური თვისებები, რომელიც მაფიქრებინებდა, რომ ინდივიდუალურად ეს არის რაღაც ექსტრა კლასის დონის ფეხბურთელი, კი არის. რეალს მაგ მდგომარეობაში ვერ ვნახავთ უბრალოდ. თანაბარი მეში ვერ ჩავაყენებთ. რეალის ეგ მდგომარეობა იყო გასულ სეზონში, ჩემი აზრით, როცა ტიტული ვერ მოიგეს კოპა დელ რეის და სუპერკოპა და ესპანიას გარდა და ვინისიუსი გამოკვეთილად საუკეთესო ფეხბურთელი იყო მინდვრის მოთამაშეებს შორის. გამეთანხმები ხო მას პლეიოფს ქონდა სასწაული. ხო, კარიმ ბენზემას არ ქონდა გასული სეზონი და ვინისიუს მოუწია ლიდერობა, მოუწია და შეასრულა კიდეც. ხო, იქ უბრალოდ 4-ში ვერ გასვლა, უფრო ტრაგიკულად აღიქვა, ვიდრე ტიტულის ვერ მოგება რა. რეალისტვის ტიტულის ვერ მოგება შეიძლება ტოფასიც იყოს ლივერპულის 4-ში ვერ გასვლა. ლიგის მომგები გუნდისთვის იმას ვერ გასვლა, ლიგაზე გასვლა. როცა ლა ლიგას და ჩემპიონთა ლიგას რეალი ვერ იგებს. წვრთნელის თავი აუცილებლად واردება ერთადერთი გამონაკლისის გარდა, რომელიც იყო გასულ სეზონში. კალო ანჩელოტიც კი გაუწირავთ ამის გარდა. აი, ყველა მომენტი რო გავხსენოთ, ეგრე იყო, واردებოდა. ხო და ლივერპულს რაც შეეხება, კლუბს ლიგის მოგები გუნდი რო ვერ გადის ლიგაზე, პრობლემა. ნამდვილად არ გააგდებდნენ კლუბს იმ სეზონში თუ არ შევიდა და 4-ში, იმიტომ რომ გვახსოვს რამდენი ტრავმირებული ყავდა მთელი სეზონის განმავლობაში. რა თქმა უნდა. ნათანიელ ფილიპსი და რიშ უილიამსი ედგათ უცვალებად დუეტში. ბაპე ხო ეგრე შეაფასეს შენ, რომ ცოტა ითამაშაო ძალიან. ვინისიუსი და მანეს შემთხვევა არ არის ეგრე? ბაპეს ვადარებდი რონალდინიოს, კრისტიანო რონალდუს და კიდე მესამე კაცს, რომელსაც ხო ჯერ არ იტყვი. რომელსაც ჯერ არ ვიტყვი. და მოდი მესამეზე რომ მივალთ, მაშინ ვიტყვი რატომ მირჩევნია ბაპეს. იმიტომ რომ მიღწევები ჩემი აზრით მათი ინდივიდუალური ამ ეტაპზე არის თანაბარი და გუნდური უფრო მეტი ბაბაში. Ის უფრო მეტი არა. Არა. ვერ ვიტყოდი ეგ მაინც და მაინც. და რაც შეეხება ვინისიუსის და მანეს შედარებას, ჩემი აზრით ვინისიუსმა გადაფარა თავისი ექსტრაკლასიკონის ნაჩვენები თამაშით მანეს კარიერა. Მაგრამ კი ბატონო, მე მგონია რომ ძალიან ადრე არის ვინისიუსის, აი ესე ამ დებატებში და შემოყვა. ხო, მეც ეგრე მგონია რომ ვინისიუსი საერთოდ არ უნდა იყოს მაქსიაში, იმიტომ კი არა რომ ცუდი ფეხბურთელია. უბრალოდ არ მგონია სწორი ორი ისეთ ფეხბურთელის შედარება, როცა ერთის მთელი კარიერა გუიქნანაკი და მეორეს რამდენიმე კარგი სეზონი. კარგი სეზონს გეთახმები, მაგრამ ეს არის ხალხის მიერ შერჩეული სია, ასე რომ ხალხს ვერ გადავდებით, ვუმკლავდებით ამ სიას ისე როგორც თქვენ შეგვიდგინეთ. ოღონდ მბაპე გამონაკლისია კიდევ ერთხელ. Кай, მოდი გადავიდეთ, ხო? Кай. Არ უბრალოდ კრისტიანო რონალდო. Შეიძლება ყველა დროის, შეიძლება რა, მე ესე ვიტყოდ, ყველა დროის საუკეთესო მარცხენა ვინგერი. Ყველა დროის. მიუხედავად იმისა, რომ კარიერის დიდი ნაწილი აქვს მარჯვნივ გატარებული, დიდი ნაწილი აქვს ფორვარდად გატარებული, დიდი ნაწილი მარცხენა ვინგერად ეწერა ფორმაციებში, მაგრამ რეალურად ბენზემას გვერდით თამაშობდა. მიუხედავად ამისა, მსოფლიოს ყველა დროის საუკეთესო მარცხენა 25 წლის 25 წელს საუკეთესო მარცხენა ვინგერი, ხო? Ის მაინც ყველა დროის ან ვინგერების არსებობები გამოვიდა. არა, მე გავლე ეხლა ვადგენთ ამ საუკუნეს, მაგრამ რამის გეგამათები. უბრალოდ ყველა ვინგერის პოზიცია რაც შემოვიდა, ანუ ყველა დროის ისე შეერჩო 120 წელში. ვინგერის პოზიცია მაინც და მაინც ეხლა კი არ შემოსულა. შაირზინიოც ვინგერობდა, გარინჩაც ვინგერობდა. სერბობი ჩალტონი ვინგერი იყო. მაგრამ აი ცენტრში ნახევარდაცვის დაცვისნაწილები იყვნენ მაინც ეგ ვინგერები. არა, ნახე, ლობანოვსკის დინამო კიევში მაგალითად შევჩენკო და რებროვი იყვნენ ვინგერები და ფორვარდს საერთოდ არ თამაშობდა ეს გუნდი. ეგ ასე იგი ჩემთვის დეფინიციაში იდენტური ვინგერები იყვნენ, როგორც კრისტიანო რონალდო იყო მაგალითად ბენზემასთან თამაშის დროს, მაშინდელი შევჩენკო. ეგ დინამოდან მოყოლებული 90-იან მოყოლებული გამოუკვეთე მე ვინგერის პოზიცია თორემ. ეგრე კი, ანუ ჯანი რივერაც ვინგერი იყო, მაცოლაც ვინგერი იყო. ეგ ყველა ვინგერები იყო, მაგრამ ვინგერის პოზიცია მაშინ არ იყო ეგ ფლანგი მაინც და მაინც, ანუ ნახევარდაცვა იყო მაინც. ხო, მაგრამ ისო კრისტიანოსთვიაც არ იყო მაინც და მაინც ეგ ფლანგი იყო ცენტრფორვარდის და 10-იანის ზონაც. Manchesterიდან Manchesterში? Manchesterში ბოლო 2 სეზონში კრისტიანო იქცა დამხმარე ფორვარდად, რომელიც თამაშს იწყებდა ვინგერის პოზიციიდან, მაგრამ ადიოდა შესაბამის ზონაში. Რო ნახო 7-8 წლის კრისტიანო რონალდოს სეზონში გატანილი გოლები ძალიან ბევრი არის გატანილი ფორვარდის პოზიციიდან. რა თქმა უნდა, ეგ ეგაა. ნახევარზე მეტი. ვინგერი შესაძლებლობები რომ აღარ ეტევა ფლანგზე, მაგდროს მიდის ცენტრში. ანუ ეგრე უყურებ მე და აი კვარაცხელიას განვითარებასაც მასე ვხედავ. ხო და ეხლა ვეღარ იტევს ის ხაზი. ლაპარაკო ფეხბურთელზე რომ ის კარიერის დეფინიცია როგორც აი ვინგერისა არის უსამართლობა და მკრეხელობა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვამბობ რომ ნებისმიერ ვინგერს მირჩევნია და მეცაც ვამბობ ალბათ ისტორიაში საუკეთესო მარცხენა ვინგერი, ალბათ კი არა მე ეგრე მჯერა. ხო, პირველი პოზიცია რონალდოზე რა გაგახსენდება არის მარცხენა ვინგერი და არის ცენტრფორვარდი. ყველა აქ არის. რა თქმა უნდა, ვინგერი გახსენდება. ხო და ერთ-ერთი საუკეთესოა ისტორიაში და ცხადია რომ მაგვესწრებდა საუკეთესო. ყველა აქ არის, იდეაში ვისაც ვადარებთ, აი კიდევ ვინ შეიძლება შემოიყვანო ამ დებატებში ყველა დროის საუკეთესო მარცხენა ვინგერობაში. პელე არის, მაგრამ აი ბობი ჩალტონს თუ დაუმისნება ასე შემდგომ რა, არის. და მაგაზეც ეხა უდგეთეთ ჩვენ როგორ არის. არის ვარიანტები. პელეს დეფინიციაც ძალიან რთულია პოზიციურად. გადავიდეთ ფონდის შემდეგ. მარტივი იყო კი. ჰეიმინსონი, აი ეს მაინტერესებს მე ძალიან. მე ისევ გავლენაზე მივდივარ, იმაზე მივდივარ რომ პუშკაშის ჯილდო აქვს მოგებული და იმაზე რამდენი წელია ამ დონეზე თამაშობს. პუშკაშის ჯილდო მოჰამედ სალახს აქვს მოგებული აბსოლუტურად შეუსაბამო გოლით. რა თქმა უნდა, მაგრამ ამას არა. ამას ეგრე ძალიან კონკურენტები ყავდა, დაავერეითით გოლი. ნაკლები კონკურენტები ყავდა. ბარლისთან გოლზე ხო ვაპარაკობ. უბრალოდ გაიქცა. აი კარგად. მარტივად აღწერე ერთ-ერთი საუკეთესო გოლი, რაც გვინახავს პრემიერ ლიგაში. უბრალოდ overrated არის. პუშკაშისთვის overrated გადაფასებულია. ყველაზე overrated ცხადია მაგჯილდოს არსებობის ისტორიაში არის სალაჰი. მაგრამ მე მგონია რომ ფლორენცის ნაირ გოლებს ესეთები ჯობია. რა თქმა უნდა, ხო და რაში ფლორენცის გადაფასებულია და ასე შემდეგ. მეორე გადაფასებული გოლია. საერთოდ ხო. პროცესში ბევრს დავაწყდებით კიდე ეგეც. რატომ მე ხუთეში? შენ გეკითხები ჯერ და მე მეოთხეში გავიყვანე. აა Ne me mega uqani. Ხო, მიდია. იმიტომ რომ სამკაცი მერჩევნია ჰემისოს მარტივად რომ თქვა, არა და ერთ-ერთი საუკეთესო დუეტი რაც მინახავს პრემიერ ლიგაში. Ამ დუეტის ნაწილი იყო ჰემისონი, კეინთან ერთად იყო მონსტრი. ეხლაც კარგი სეზონი აქვს კეინის წასვლის შემდეგ და გამოაჩინა ლიდერული თვისებები. 2019 წელს ჩემპიონთა ლიგის ფინალში გავიდა, მაგრამ ხო მართლა მგონია რომ სამი კაცი ჰემისონს ჯობს. და შენ რატომ გაკავდა მე 4 არ არის დარჩენილი კიდე, ხო? მისმე, შენ მე 4-ში რატო გაკავდა? მაგიტო გამყავდა რომ აზია დაიკავლე. აზიის საუკეთესო ფეხბურთელის სტატუსი აქვს. შეიძლება სასაცილოდ ჟღერდეს. რატო? მაგრამ აზიის საუკეთესო ფეხბურთელის სტატუსი. ყველა დროის. მაგას ვამბობ. შეიძლება სასაცილოდ ჟღერს, იმიტომ რომ აი გიორგი ციხის დავიხუმრობდა რომ ანტარქტიდის საუკეთესო ფეხბურთელი. ხო. ეგრე არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ აზიის საუკეთესო ფეხბურთელს ალბათ ძალიან მაღალი სტატუსი მგონია მაინც. კაი, კონკურენტები ვინ არიან აზიის? მე მაგალითად სტატუსი. არა, მაინც მაინტერესებს. ის უკვე ხონდა, არ ვიცი ვინ არის. ალი დაეი ალბათ. ნაკატა? არა, ნაკატა არ ყოფილა მაგალითად. აბა მაშინ არის. მე მგონია რომ შეგვიძლია ავარჩიოთ დედამიწაზე მილიონი კაცი, რომელზე უკეთესადაც მე ვითამაშე ფეხბურთს, მეტიც. მაგალითად საუკეთესო თუ იქნები რა სტატუსს მარტო. გეტყვი ახლა ხო. მაგრამ ეგ ახლა შენ დააკნინე. ნაკატა და ყველა ეგეთ ფეხბურთელი დააკნინე, ვისაც ბევრი გაუკეთებია. დააკნინე? კი. ხო. ნაკატა არ არის მაკდონალდის ფეხბურთელი. არა, ისე ვამბობ. ეგეთ ორი კონკურენტია ჯისუნ პარკი და ალი დაე. ყველა კი მოიყვანე. არა, შენ ახლა ესე რაციონალურად რო შეხედო, ხო, ბევრი არც ისე მაღალ დონის ფეხბურთელს აჯობა, მაგრამ ადამიანს აქვს აზიის საუკეთესო ფეხბურთელის სტატუსი. და ის რაღაცა ხორთულია რომ აზიიდან წამოხვიდე და ეგეთი მაგარი იყო. არა, ძალიან მაგიტომ არის ამ სიაში. მაგიტომ არის მაგ სიაში. ერთ-ერთი საუკეთესო ამბიდექსტერია ორივე ფეხით ჩვენურად თამაშობს. ოჩაღა ჩემი არგუმენტები. კარგი ფეხბურთელია ჰეგმისონი, მაგრამ სამი კაცის ჯობს და რომ მივაგები მაგ სამ კაცს გეტყვი რატომ ჯობს. კაი, გადავიდეთ. სამი კაცი და 4 კაცის ადგილი გაქვს რომ ჯობს მე. მე 4 არ 3 ჯობს იმ კატეგორიიდან და ერთი ხო საერთოდ ჯობს. აჰა, კარგი. აი რაიან გიგზი გამყავდა მე-3-ში. მე მე-5-ში. მაგრამ მიწევს რომ გავიყვანო მე-4-ში. მეც მიწევს რომ გავიყვანო მე-4-ში. მოდ მე მე-3-ში გამყავდა. მე სადაც გამყავდა, იქ გადის რაიან გიგზი. აი გეუბნები ამის დაკრულზე ვცხოვრობ. მე აი რაიან გიგზი ეპოქალურ გუნდში 24 წელი იყო ძირითად შემადგენლობის შეუცვლელი წევრი. ან ეპოქალური გუნდის ანუ ყველაზე დიდი ჭანჭიკია, ყველაზე დიდი, არ ვიცი რა ქვია კიდე გარდა მაგას. ჭანჭიკი. აი ერთ-ერთს ჩაწერამდე ვლაპარაკობდით. გიგზის პრაიმი ჩვენ არც არ გვაქვს ნანახი. არ მაქვს. მე რომ დავიწყე ფეხბურთის ყურება, გიგზის პრაიმი იყო, აი იმ წამს გადასული ზუსტად პრემიერ ლიგის ყურება, როცა დავიწყე. მე რაც ნახე რაიან გიგზი, უფრო მისი კრედიტი, რაც გიგზე მოდიოდა, იყო განპირობებული მისი ხანგრძლივობიდან გამომდინარე, რაც ძალიან დიდი კრედიტია ჩემთვის. სტაბილურობა ჩემთვის. აბა, მაშინ ფარიდ მონდრაგონი სად შედის, ან სად შედის? ალბათ ფელიპე მელო, ლუმინენსეს მეკარე ფაბიო, ასე შემდეგ. ხუმრობთ, მანჩესტერ იუნაიტედს. ცოტა ხუმრობთ, რატო გეუბნები, იცი? გიგზი ჩემს არის ძალიან მაღალი დონის ფეხბურთელი. რომელიც უელსის ისტორიაში ასევე ალბათ ტოპ 3 ფეხბურთელიც არის, თუმცა მიუხედავად ამისა, მე მგონია რომ ვინისიუსი ჯობია უკვე ამ ეტაპზე გიგს. შესაძლებლობებით კი, მაგრამ არა, არ გეუბნები შესაძლებლობებით. კარიერით? კარგი, 2 ჩემპიონთა ლიგა აქვს ადამიანს მოგებული, ბევრი პრემიერ ლიგა, არ ვიცი, კონკრეტულად რამდენი. სერ ალექს ფერგიუსონის გუნდში იყო შეუცვლელი წევრი 24 წელი, კარიერით როგორ ჯობია. მათ საინტერესო კითხვა შემოდის. მე რამდენი კაცი იყო მანჩესტერ იუნაიტედში? აი, და მათთვის ნიერსანში გეტყვი, რომელიც გინახავს რომ არ იყო ტოპ 3-ში. 2007 წელს რამდენი კაცი იყო? ტოპ 5-ში არ იყო? 2008 წელს ამბობდა ტოპ 5-ში არ იყო. 8-ს ამბობ ხო, რა თქმა უნდა. ჩამოგითვალა გინდა? ხო, მაგრამ მე იცი რამდენზეა ვა. ედვინ ვანდერს არის, ნემანია ვიდიჩი, რიო ფერდინანდი, პოლ სკოუზი, კრისტიან რონალდუ, უეინ რუნი და ალბათ კარლოს ტევესი. ეხა მიზი დავიკამათოთ მაგაზე ფერდინანდი რატო იყო უფრო ნიშნულოვანი 2000 ვიკამათები, მოდი ნებისმიერ მომენტში, ახალ გაგვიძებულზე გეკამათები მაგას. მე ახალ დაძინებულზე გეკამათები მაშინ ცილის მურავში, მაგრამ მაგას რა აზრი აქვს? რა საინტერესო გამაქვს. ან ცველს როგორ მადარებინებ? მე მეგვიძება რა. ხო, просто უყურე, უბრალოდ უყურე. ხო, როგორ უნდა შევადარო? ხა ის ფერდინანდის როლი უფრო დიდი იყო თუ რაი მარცხენა უნდა იყო და იყო და რას ქვია? ახლა რა ვქნა? მან ფერგიუსონს აქვს რა თქვა მე ეგ? აი ასე გითხავ. მოდი ასე გუჩი რიო ფერდინანდი უკეთესია. აი ისეთ მოცემულობას დაგისვა მე ხარ, თუ არ მიპასუხებ, Თუ იქნებ ძდარი კაცი, რატო? მომიწევს რომ იმის დამტკიცება რომ ცხენი არ ვარ, მაშინ არ გიმასუხა. არა, ნახე, ცხენს არ, მაგას არ გამტკიცებინებ. ალესანდრო ნესტა თუ რუი კოშტა 2003 წელს. ალესანდრო ნესტა? აბა მაშინ მაგას როგორ ადარებ, როგორ მეუბნე? ხო, მე მგონია და მაგით გეუბნები. აა, გონია რომ ალესანდრო ნესტა უკეთესი იყო რუი კოშტასაც, და რუი კოშტას ჩავარდნილი ქონდა სეზონი. რა ვქო? ნახე, არგუმენტებიც მოა. რუი კოშტებს 3 წელი ითამაშა 45 მილიონი გადაიხადეს და გაუშვეს. ანუ რაც იმას ნიშნავს რომ რა თქმა უნდა ჩავარდნილი. ანუ დარდებაო, ხო, გეტყვის ახლა. არა, დარდება, მაგრამ ის გიგზია რომელსაც 24 წელი ქონდა თამაშები, როგორ შევადარო. ის ფაქტია რომ რუი კოშტას სეზონს გეუბნები, შენ სეზონზე გამომყევი 2008-ზე მაგალითად, ხო? და გეუბნები კონკრეტულ სეზონს 2003-ს, ხო? ორივე ძალიან კარგი იყო ნესტაც და რუი კოშტაც. ნესტა ძალიან კარგი არ ყოფილა ხო და 2003-ში ძალიან კარგი იყო უკარასამ. რა ამბობ? 2003 სეზონი კარგად აქვს. ნახე, მან კიდე განსხვავება არის ანჩელოტის. კაკათი არ დააკრინა ოღონ მე. კაკათი ვაკრინებ ჯერტი, რა თქმა უნდა, მაგრამ ანჩელოტის თვითონ ნალაპარაკებია, გვინ იყო მილანში მაგისტვის შეუცვლელი ფეხბურთელები. ანუ აი სიებს აკეთებდა ხოლმე. თვითონ აქ დათქვა, რა ყველამ შეგიძლიათ ნახოთ. რუი კოშტას სიახლოვეში ვერ ნახავ იქ. შესაბამისად, ძალიან მარტივი ანჩელოტის თავისი შეხედულებიდან, თავის გუნდზე შეხედულებიდან გამოიტანა მაგაზე აზრი. და რიო ფერდინანდი და გიგზი იმდენად დიდი ნაწილები იყვნენ, დიდი პერიოდი მანჩესტერ იუნაიტედში. ხარ ხა, შემიგხარი რომ კონკრეტულ სეზონში ვერ შეადარებ ფერდინანდი, ჯობია თუ გიგზი. მე დაგიში მოცემულობა ორი ფეხბურთელი გითხარი და ზუსტად ერთ წამში გამეცი პასუხი. მაქედან გამოვდივარ, რომ ანჩელოტის რომ აქვს ეგ ნათქვამი, მარტივია მიხვდა რომ რუი კოშტამ რომ 2 სეზონი ითამაშა მაგაში, ის 2 სეზონი ჩავარდნილი ქონდა. რომ ამას არც ერთ დროს არ დაუსახელებია რუი კოშტას ნიშნულოვან ფეხბურთელებში მაგის გუნდის. და რუი კოშტამ მაგიტო მარტივ შესაძლებელ სულ გვაქვს მონაცემი 3. და რიო ფერდინანდის და გიგზის ბევრი როლი მაგიტო ვერ ვადარებ. ანუ რითი რის საიდან გამომდინარე მიხვდე რომ მოსუკეთეს სეზონი ქონდა ფერდინანს თუ გიგზს. ანუ ეხო ჩემახმაზეა დამოკიდებული მარტო. ნუ რიო ფერდინანდი ჩემი აზრით იმ მომენტში იყო ტოპ 5 მცველი მსოფლიოში. და ისა რაიან გიგზი არ იყო ტოპათი ვინგერი მინიმუმ გეუბნები. ანუ რაიან გიგზის პრაიმი არის მაშინ როცა გიგზი არის ხუჭუჭა, არ მახსოვს 1000-ზე რო გააქვს გოლი მაისურს რომ გიგზის თეთრი მაისური, შავი კანტით, წითელი ელემენტებით საუკეთესო მანჩესტერ იუნაიტედის გასვლითი ფორმა ალბათ რაც კი ყოფილა ოდესმე, მაგ სეზონში რაიან გიგზი არის პიკურ ფორმაში. მე გიგზის ყურება რაც არ მინახავს გიგზი პირველად ნახე 97-18 წლების სეზონის ჩემპიონთა ლიგის პლეი-ოფში 98-19-შიც არ იყო იმდენად გასაოცარი რაიან გიგზი და ჩვენ მოვგეთხოვთ ის ნული იქ როიკინი ჩდილავდა, ბექსი ჩდილავდა, იორკი კოულის დუეტი ჩდილავდა. ანუ გიგზი არის განგრძობითობით ამ ხანგრძლივობით მოპოვებული მემკვიდრეობა, როგორც ჩემი აზრით არის პაოლო მალდინის და ჯანლუიჯი ბუფონის შემთხვევაში ბოდიში. რაც ძალიან დიდი ლეგასია. მე ეგ მნიშვნელოვანია. ამა მარტო სკილები რო გავითვალისწინო, მაშინ ვინისიუს და ნედვედი შედარდა. და ამავდროულად ეს არის იღბლიანობის და ფეხბურთისთვის მსგავსი ესეთი ეპოქის დამახასიათებელი მაჩვენებელი, სადაც one club მენობა არის ძალიან დიდი მიღწევა. ეგ მალდინის აქტუალურად ზუსტად რომ დიდებულ და კარგ ფეხბურთელს შორის განსხვავება დეტალები და იღბალიაოდა, ხო? რა თქმა უნდა ხო დიდებული ფეხბურთელი მაგიტო ხტები რომ სადღაც გიმართლებს კიდეც. ამას გაუმართლა და დიდებული ფეხბურთელია გიქსი 24 წელი ეპოქალური გუნდის ძირითად შემადგენლობის წევრი იყო და ვინისიუსი 3 წელი როგორ დაჯობდეს? არ ჯერებს. არ ჩევნია ვინისიუსს, მაგრამ ალბათ აჯობებს გიგზის კარიერას. არა, ალბათ აჯობებს, არ არის, ანუ ჩემი უჭველი აჯობებს. არა, ხუმრობ რა თქმა უნდა, მე რა ვიცი. ედენ აზარი აქ უნდა გავიყვანო. აუ რა მახინჯი დავწერე. რა მახინჯი რა დაწერე? 4 უმახინჯესი. ყველა 4. კი, მარტივად ხვდებით რატომაც, ჩემთვის იყო აზარი. თავიდან ჩავწერე მე-3-ში და მე მივხვდი რომ აი რიბერიც მირჩევნია მართლა. პაվել ნედვედი ხომ მირჩევნია და მირჩევნია. აზარის პრობლემა არის ის რომ გადავიდა რეალში და თავისი უდისციპლინობის და პლუს უიღბლობის დამსახურებით ვერაფერ იქნა და იყო ლოდი რეალურად მადრიდის რეალისთვის ფინანსურად ამ ადამიანის ხელფასის თრევა. მე მგონია რომ კლუბმა შესაბამისი საშუალებები და შანსები მისცა ედენ აზარს, რომ მას გამოესწორებინა რამე და ედენ აზარმა ეს ვერ ან არ მოახერხა, რაც ძალიან აკნინებს მის კარიერას ჩემ თვალში. სანაკრებო დონეზე ედენ აზარმა ბელგიის ოქროს თაობასთან ერთად მესამე ადგილს გამოკრა ხელი, როცა ბევრად მეტიც შეიძლებოდა. Თუმცა რაც პატარა ამბავიც არ არის. Რაც პატარა ამბავიც არ არის. ხალხი ისე აკრებს ბელგიის ნაკრებს, რომ უბრალოდ უნდა ვთქვათ, რომ მესამე ადგილზე რომ გავიდა ბელგიის ნაკრები და იყო ალბათ მეორე საუკეთესო გუნდი, მაგ მსოფლიო ჩემპიონატზე, ანუ არგუმენტირებულად ვიღაცამ შეიძლება ეს დაამტკიცოს, ხორვატიაზე უკეთესი იყო თუ არა, უბრალოდ კალენდარში შეხვდა ბელგიას საფრანგეთის ნაკრებს და ძალიან კარგი ბრძოლა იყო. ყველაზე დიდი კონკურენცია. Კი, ყველაზე დიდი კონკურენცია გაუწიეს სწორედ წითელმა ისმაკებმა. მაგრამ ხო, იც რატომ თაობა იყო ისეთი, რომ მოლოდინი ძალიან. წარმოიდგინე ესეთ tier list. Ედენას, რო დავალაგოთ ხელბურთელები, ვისი თამაშის ხილვა უფრო მოგწონდა და ვისი თამაში უფრო გიზიდავდა, ხო? რა თქმა უნდა, ედენას არის ახტება მესამე კატეგორიაში. ჩემი აზრით, ხო? მესამე კატეგორიაში საერთოდ რიბერის და ნედვედს გადაასწრებს. რა თქმა უნდა, მეც ეგრე ვფიქრობ, უბრალოდ ხშირად ფეხბურთის ფანის ეს ცნობიერი ყალიბდება მანდიდან გამომდინარე, ვინ უფრო ლამაზად თამაშობს, რაც ჩემთვის არ არის გამსაზღვრელი, როცა რაღაცებს ვადარებ, ვინ უფრო ლამაზად თამაშობდა. მე უბრალოდ სხვანაირად უყურებ ფეხბურთს. მიხსებოდით გიგზს, ვაკანებდი მაღლა სილამაზს. რაღაც დონეზე ჩემთვის არის სილამაზი. რაღაც დონეზე ხადია. მნიშვნელოვანი როლი, გადამწყვეტი არა, მაგრამ მნიშვნელოვანი როლი აქვს სილამაზეს და იმ ესთეტიკას, რასაც გვაჩვენებს მიდორს, იმიტომ რომ იდეაში ხალხი ფეხბურთს უყურებს და იწყებს ესეთი ფეხბურთელების გამო და არა გიგზით. ოღონდ ეგ ესთეტიკაც ჩემთვის მალდინი ძალიან ესთეტიკური ფეგურთელია. მალდინი ძალიან ესთეტიკური. გასვალობ, ანუ ვარდნა ესთეტიკური იყო. ნესტა უფრო ესთეტიკური იყო. თუმცა ხო მალდინი ნესტას ჯობს. აზარზე ერთს ვიტყვი იმას, რომ მესი და რონალდოს ეპოქაში ახლოს მივიდა ერთის ორი სეზონით მაგასთან და ჟოზეს აქვს ნათქვამი, რომ მესის და რონალდოს შემდეგ საუკეთესო ფეგურთელიაო, როგორც კი ეგ თქვა, აზარს ჰქონდა საშინელი სეზონი და ჩელსი მერამდენეს გავიდა, არც კი მახსოვს, მგონი მეათეზე ერთ-ერთი ყველაზე სუდი სეზონი ჰქონდა აზარს, მაგრამ ჰქონდა პრაიმში ისეთი წლები. სარიამებდა იმდენად მარტივად გამოდის ყველაფერი, რომ ვარჯიშებს უბრალოდ არინდობებსა და აი მაგით წავიდა უკან. დაუწერეთ ნეიმარს აბა ორიანები. ხო, მიწევს. მე არ უწერდი ორი. მე უწერდი. მე 3-ას უწერდი. მე უწერდი. აბა გამყავდა მე. მე უწერდი და გეტყვი რატომაც ნეიმარი და მბაპე ერთად ნახეთ პსჟ-ში. და იყო პერიოდები, როცა ერთი ჯობდა, იყო პერიოდები, როცა მეორე ჯობდა. უფრო მეტი შენიაზრით რომელი იყო? ნეიმარი ჩემიას 2015 წელს იყო მსოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელი. 2015 წელს, მაგრამ ვერანაირად ვერ მოიგებდა იმ ჯილდოს, იმიტომ რომ მესი იყო და უპირველეს მესს გადაეცემოდა ეგ ჯილდო. 2016-ში რამდენიმე თვით იყო საუკეთესო ფეხბურთელი წინა სეზონში, ამ მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე. მე მახსოვს, შენ საპარაკოვი და ბევრს ვთქვა მსოფლიოში, რომ აი, ნეიმარი თუ მსოფლიო ჩემპიონატს მოიგებს, ბალონდორს მოიგებსო. კი, იმიტომ რომ სასწაულის სტარტი ქონდა. ძალიან მაგრა თამაშობდა. 20 გოლს პლუს ასისტი ქონდა, მე მგონი ოქტომბერში. კი, ლიგის ჯგუფური დამთავრებულიც არ იყო ჯერ და მე რა მაგრა ითამაშებს სოფლიო ჩემპიონატზე. სულ რა მაგრა თამაშობდა სანაკრებო ტურნირებზე. უბრალოდ სულ ტრავმას იღებდა. ხორვატიას რა გოლი გაუტანა და საწა. უიღბლა თუ მენტალიტეტშია რამის. უიღბალშია თუ უიღბალშია. აუცილებლად უფრო დიდი. მენტალობის შემიაზრით ცოტა დაკნინება ჩემი გადმოსახედიდან. იმიტომ რომ წავიდა იმის გამო რომ მესი ჩრდილში არ ყოფილიყო და მგონია რომ წავიდა იმ გუნდში, სადაც მასზე 10 წლის პატარა ფეხბურთელი ჩრდილში იყო. მე მგონია ეგ იყო უბრალოდ მომიზეზება. იმიტომ რომ რეალურად ეგ რო ყოფილიყო არგუმენტი რაც სხვა გზას ეცდებოდა ნეიმარი და თუნდაც 1 წელი ბარსელონაში მოიცდი და ან 2 წელი მერე წავიდა და მან რეალურად იყო ა ფულის ამბავი, მეორე ლეგალური პრობლემების ამბავი, რომელიც ესპანეთის კანონმდებლობით ექნებოდა და მესამე პრობლემა იყო უდიდესი დარჩება კიდევ ერთხელ არის ნეიმარის мама, რომელიც თვით მესუთი ოზილის мама არ იყო. ანუ მაგდენად დიდი ნეგატიური ზეგავლენა არ მოხდა. ოზილის არც არ ელაპარაკებდა მამის. ხო, არც რაბიოს დედა, მაგრამ ნეიმარის мамам ძალიან დიდი ნეგატიური ზეგავლენა მოახდინა მის სამომავლო კარიერაზე. ანუ თუ ნეიმარის мама იყო იდეალური мама იმისთვის, რომ ნეიმარს დაეწყო თავის საფეხბურთო კარიერა, ხო? პროცესში ეგრე აღარ აღმოჩნდა. იქიდანვე ხო არა რეალში არ გადავიდა. არა მგონია რომ მადრიდის რეალში უნდა გადასულიყო ნეიმარი პოზიციურად მის განვითარება ჩემთვის მაინც უფრო წარმოსადგენელი იყო ანათიანის ან მარცხენა ვინგერის პოზიციაზე. მარჯვენა ვინგერად მე მას ვერასდროს ვერ ხედავდი. სანტოში დაშენა იყო იდეალური გადაწყვეტილება მამამისის მხრიდან. სანტოში დარჩა ეგ, იმიტომ რომ სტარი იყო ბრაზილიაში, თავარი კაცი იყო ბრაზილიაში, ალბათ საერთოდ ყველა სფეროში. აი, ყველგან ეგ იყო, ყველა გადაცემაში, გაზეთში. იდეალური იყო, მაგრამ მე ამ ეპოქაში თვლი რომ ნეიმარი ჩემი საყვარელი ფეხბურთელია, მაგრამ ბაპემ დაჭდილა ჭდილს გაქცეული ნეიმარი, რომ ხედავ. მგონია რომ კილიანი ერთ ან ორ სეზონში უკვე ძალიან ახლოს იქნება ნეიმართან, საერთოდ გადაასწრებს კარიერული მიღწევებითაც გეუბნები. მე მგონია რომ აუცილებლად გადაასწრებს. Რაღაც ეტაპზე შეიძლება ამ ევროპის ჩემპიონატის პერი, მაგრამ ჩემპიონთა ლიგის 1 თასი მაინც ჭირდება კილიან მბაპეს იმისთვის, რომ ნეიმარზე მაღლა დავაყენოთ. შეიძლება არც დასჭირდეს და ისეც დავეყენოთ რაღაც ეტაპზე. მე მგონია უკვე რვასი. არა მგონია რომ კრიტიკული იყოს ეგეთი, მაგრამ ნეიმარს თავის ხანძლივი კარიერა აქვს უკვე ხო ნეიმარს მიუხედავად იმისა რომ აქ არის ძალიან ადრე დაიწყო მან თამაში და ძალიან ადრე გახდა ვარსკვლავი უკვე ეგ ავიწყდება ხოლმე ხალხს როცა ამბობენ რომ ნეიმარის კარიერა როგორი მოკლე აღმოჩნდა მოკლე კი არა ბევრი იქს აქ აჭარბებს ევროპაში იყო მოკლე შედარებით თორე ბრაზილია უბრალოდ ალბათ ნეიმარი მთელ თავის კარიერას გასვლიდა ეგეთ ორ მსოფლიო ჩემპიონატზე როგორიც მბაპეს ჰქონდა ხო იმიტომ ბრაზილიელი იმდენად ბრაზილიელია და იმიტომ საპრეზიდენტო არჩევნებაც იქონია მაგაზე გავლენა იქ ბოლოს და მბაპეს შეიძლება პირიქით იცი ამ ეტაპზე ფრანგი ჟურნალისტები ამბობენ საფრანგეთში ფეხბურთი არ უყვართ გადავიდეთ კი ანრის ვერ აფასებენ საფრანგეთში და აფასებენ ინგლისში ვეგასი ხო არსებობს პლატინი ვერ აფასებს ანრის ხო მე მგონი ეროვნულ მენტალური პრობლემა უფრო მგონია და ცოტა აროგანტულობიდან სახელგვარი არ მახსოვს ჟურნალისტის Robinho-ზე საუბარი ნეიმარის საყვარელ ფეხბურთელს. ხო. რომელიც დაჭრილა ნეიმარმა, რობინიო ამ სიაში არის გამოკვეთილი ბოლოდან მეორე ჩემთვის. უნარებით? ინსინიეს მერე მივხვდი. ალბათ კარიერულად უფრო უნარებით წარიკოდა. ისე ჩავსვი მეხუთეში. მე მგონია თიერზე ამბობდა. საერთოდ ვფიქრეთ რომ ეს რობინიო მეოთხეში უნდა ყოფილიყო თუ მეხუთეში. მე არ მიფიქრე. რობინიო ინსინიეს სტერლინგზე არ მიფიქრია საერთოდ. ამ სამ ფეხბურთელზე არ ვიფიქრე. მეც მანდوار ზუსტად. რატომ არა რობინიო? იმიტომ რომ რობინიოს კარიერა აი მართლა ხანმოკლე იყო. 4 წელი. იყო პერიოდი როცა მესის ადარებდნენ ნომად. არა, გეტყვი. სანტოსში უნდა ჩაუთვალოთ ის წლები. 2 წელს უცვლი სანტოსისას და 2-ს რეალისა. არა, 2-ს რეალი არაფერია ცოტა. სიტიში 1 სეზონი ჩაუთვალოთ. და მილანის ნახევარი ავიღოთ. არა, ლუკა, სიტიში 1 სეზონი რობინიო ძალიან მაგარი იყო. 16 გოლი გაიტანა მე მგონი პრემიერლიგაში. რეალში რობინიომ ყველა სეზონში თამბეჭდავად ჩაატარა, უბრალოდ რეალში ის არ იყო რაც ეგონათ. მაგას ვამბობ. მაგიტო გამომდის 4 წელი. 2-ს უღებ სანტოსიდან და 2-ს უღებ რეალი სიტი მილანიდან. მილანში ხო ერთ სეზონი კარგი იყო, როცა სკუეტო მოიგო მილანმა. ისე რომ ჩაუთვალა, მაგრამ ხო. რეალში 15 გოლი ხო? რეალიდან რობინიო წავიდა 2008 წელს. ეგონა რომ კრისტიანო გადმოდიოდა და აუმხედრდა გუნდის ხელმძღვანელობას, რადგან გაიგო რომ კრისტიანოში გაცვლასაც კი უპირებდნენ და მე ასე ქეშის დამატებას მაგ ტრანსფერზე, რაც არ მოეწონა, ჩელსიში უნდა გადასვლა და მართლა ბოლო დღემდე ეგონა რომ ჩელსიში გადადიოდა და სიტი ძალიან მოულოდნელად გამოხდა მის ცხოვრებაში, საიდანაც წავიდა ეს ნეგატიური ტენდენცია მის კარიერაში და დღეს საერთოდ საშინელი ადამიანის სახელი აქვს რობინიოს, რომელიც აი ძებნილი. გასაგებია რა ხო? პირველად ვიხსენე რომ სიტი რობინიო რო გადავიდა მაშინ. ხო, მეც. მაგრამ მაგდროს უნდათ კაკას გადაყვანაც და მაგდროს ეგ ინდონეზია ადეკვატური გუნდი ჩაიგდეს. ტაილანდელები. ტაქსინში ნავატრა იყო ფლობე. ხო, და მე არ გონია რომ სიტიდან ნეგატიურად წავიდა. სიტის მე რა უკეთეს სეზონი მგონია ქონა მილანში. აი მოდი პირესის დაასვენეს ბარემ. მე რობერტ პირესი ვიყავი მეოთხეში, მეოთხეს და მეხუთეს შორის რობერტ პირესთან მიმართებით, ისევე როგორც გიგზთან მიმართებით. პირესი არის ძალიან დაუფასებელი ფეხბურთელი ტიერი ანრის გამო. რობერ პირესის საუკეთესო ფეხბურთი ალბათ რომ ნახოთ უნდა წავიდეთ 2003 წლის კონფედერაციის თასზე, უბრალოდ მედიაში საკმარისად ვერ აგორდა რობერ პირესის ფიგურა 2003-ის ან 2001-ის კონფედერაციის თასების შემდგომ. იმიტომ რომ 2003-ში მოხდა ტრაიკული ამბავი და მარკ ვივიენფოი გარდაიცვალა ტურნირის მიმდინარეობისას. ეს მედია ჰაიპი პირეს ჩემი აზრით კარიერულად ძალიან დააკლდა და მე ვილიარეალშიც ფენომენალური იყო. ნაკრები დააკლდა საერთოდ პირეს კარიერაში. იმიტომ რომ 98-ში თითქმის არ უთამაშია, ჯამში ალბათ 60 წუთი ითამაშა და 2000 წელსაც სკამის ფეხბურთელი იყო, უბრალოდ ფინალში გამოვიდა საგოლი გადაცემა გაუკეთა. 2-2 გამოტოვა, იმიტომ რომ ტრავმა ჰქონდა, ხო? 2002-ში არ მოს განაცხადში იყო, მე მგონი, უბრალოდ 2002 არც ითვლება საფრანგეთისთვის. ან იდეალურად იყო, გოლი ვერ გაიტანეს. დიდი ტურნირი აქვს გამოტოვებული ტრავმა. გოლი ვერ გაიტანეს, წააგეს სენეგალთან და დანია-ურუგვაისთან ჯამურად 1 ქულა მოაგროვეს, როგორც მახსოვს, ან 1 იყო ფრე, მეორე მარცხი. Invincible სეზონი ეხმარება პირეს და კარიერულად მაღლა აყენებს, იმიტომ რომ არსენალში მნიშვნელოვანი ფეხბურთელი იყო, ან რის მერე იკამათებდნენ, რა ვინ იყო. მე ძალიან მიყვარდა, თან იმიჯურად, იმდენად მომწონდა ტიპაჟი ეს სამკუთხედი ბლანჟეც რომ მქონდა რაღაც დარტანიანივით გამოიყურებოდა ჩემთვის ბავშვობაში და იმდენად თამბეჭდავი იყო, რომ კიდე ღირებულებას მატებდა, მაგრამ მე განვიშნავს რომ ამ დისკუსიაში მაგ ღირებულებებს ვიყენებ პირიქით. Უბრალოდ როგორც ფეხბურთელი ხო, რაც კარგი. Ubralot ფეხბურთელად რომ შევაფასე რობერტ პირესი იყო გენიალური 100 სია გამოგვივიდა. Არ არის ტრაგი, მე მომწონს უბრალოდ ბაპეს მაღლა ვაყენებ, გიგს მაღლა ვაყენებ. ხო, ხო გითხარით, წინასწარ მეც ეგეთი საბეჭდება მქონდა რომ აი თითო თიერით იქნებოდა განსხვავება. ჩემთვის ზუსტად ისეთია როგორცაც წარმოვიდგენდი. არ მიფიქრია ბევრი, მაგრამ რომ გადავხედე ფეხბურთელებს ასე დავალაგებდი და მე კმაყოფილი ვარ ამ თიერლისტით. ანუ შენ ყველაზე კმაყოფილი ხარ მე და ლუკა შედარებით ნაკლებად. მაშინ მოგწერეთ, რა შეცვლით ამ თიერლისტში, მოგწერეთ საერთოდ რა არ მოგეწონათ ან რა მოგეწონათ და ვიმსჯელოთ შემდგომ თიერლისტი რა პოზიციაზე გინდათ რომ იყოს, ვერ დაგვირდებით რომ აუცილებლად მაგ პოზიციაზე იქნება, მაგრამ შთაბეჭდილებები ძალიან მაინტერესებს საით რა მიმართულებით გირჩევნიათ რომ გავყვეთ ამ პროცესს. გამატები დროში ჯანსაღ განხილვას ველოდები ამ თემის. ოჰ, რთული იქნება. მე ველოდები. მადლობა მეგობრებო. შეასწავლეთ რომ ნელა დაგიბრუნდებით ამატებით დროს ფორმატიც აქტუალურია კვლავაც სამშაბათს დაელოდეთ ამატებით დროს და მომავალ შეხვედრამდე. Კარგად.